Calbatonte, Pirol Rixi, Kilotsa, Tkwensta, Telsakatolos, Amhelshek Ulebis, Amzalian, Nishnolovani, Shetahmebis, Kapormebas, Ramdenat Mumsa de Bulishekta, Sakatolo, Eurocasuita, Nasusilebis, Helshek Ulebas, Expertemis, Naziliat, Hadevskoen, Ketsudin Batrum, Sakatolo, Titko Shamur Chebada, Sahugegmasta, Amitom, Amshetahmebit, Gergerobit, Srul, Opulat, Veri Sargeblebs, Ramdenat de Tahmebit, Tkwensa, Chepasebas. Irwal Rikshi, Mindam Ogilotsov Tkwens, Mindam Ogilotsov Tkwens, Sakartvelos, Kartvelos, Abkhazebs, Osebs, Khvelas, Mivulotsov Agretve Titvel, Sajaro, Mokheles, Romelits, Mushaobda, Bolo, Tvevis, Ganmalobashi, Ukve, Gredghamis, Ganmalobashi, Imistvis, Rom, Es Khelmoçera, Shemdgariqo, Da Mivulotsov Qvela Kartvel, Sakartvelos, Elch, Sazgvargaret, Romlebistvisats, Mushaoba, Am Khelmoçeris, Shemde, Gatsilebit, Upro Ioli, Gakhteba, Imitom, Rom, Rogorc, Tavadition, Kholme, Tkma, Isini, Ukve, Gakhtnen, Evropuli, Klubis, Tsevri. Ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, ამ თავრობა მიმუშავა, მე ხაზი მინდა ამას გავუშვა, იმისათვის რომ გუშინდელი ხელმოწერა შემდგარიყო. იუსტიციის სამინისტრომ ვეც კი ჩამოვთვლი იმდენი კანონი, გადააკეთა, გაასწორა და დაუახლოვა ევროპულ სტანდარტს. Ძალიან ბევრი რეფორმა, რომელიც ჩვენ ჩემი ხელმძღვანელობით, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს მონაწილეობით გავაკეთეთ, არ იყო, მინდა ვთქვა, არც თუ ისე უმკივნეულო იყო ქართული საზოგადოებისთვის და მე მინდა ამიტომ ხაზგასმით გულწრფელი მადლობა უთხრა ქართულ ხალხს, რომელმაც ძალიან ბევრი მსხვერპლი გაიღო იმისთვის, რომ რეფორმებს ხელი ხელჩაკიდებული ამ თავრობასთან ერთად შეგებებო და გაეზიარებინა ის და ევლო იმ რთულ გზაზე, რომელიც ხელმოწერამდე ჩვენ ყველამ გავიარეთ. მე ვერ გავიზარებ ჩვენ შევხვდით მომზადებელი, ჩვენ რომ ყოფილიყავთ მომზადებელი, ხელმოწერა უბრალოდ ვერ მოხდებოდა. ხელმოწერა არის დასტური იმისა, რომ ქართველი ხალხი მიუხედავად ბევრი სიდუხჭირისა, ბევრი სიძნელისა, არ იღლება იმით, რომ აშენოს საკუთარი დამოუკიდებლობა. მე ხაზი მინდა გავუსვა ერთ მარტივ, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ძვირფას, ყველასათვის ძვირფას თემას. გუშინდელი ხელმოწერა არის ერთ-ერთი ძალიან დიდი აგური, მე ვიტყოდი, ჩვენი დამოუკიდებლობის განმტკიცების საქმეში. ჩვენ ვაჩვენეთ ყველას და პირველ რიგში საკუთარ თავს, რომ რაც არ უნდა გვიჭირდეს, თავისუფლება და დამოუკიდებლობა არის ჩვენთვის მთავარი და თქვენ ძალიან დაწვრილებით აღწერეთ ის სასიკეთო ცვლილებები, რაც შეიძლება ამას ეკონომიკური თვალსაზრისითაც მოყვეს და მთავარი მიზანი არის, ამიტომაც ჩვენ გვაქვს უკვე ხვალიდან კიდევ უფრო მეტი შრომა ჩასატარებელი, მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენს ქვეყანაში რეფორმები გაგრძელდეს, საბოლოოდ იქნეს უზრუნველყოფილი ადამიანის უფლებები ისე, რომ ვერცერთმა მომავალმა ხელისუფალმა დღეს ჩაყრილი საფუძველი ვერ შეცვალოს, რომ სოციალური კეთილდღეობა ნელ-ნელა დამკვიდრდეს ჩვენს ქვეყანაში, რადგან ევროპა, ევროპული ღირებულებები და თავისუფალი საქართველო წარმოუდგენელია შეჭირვებული ხალხით. დიახ, ძლიერი ეკონომიკა და სოციალური კეთილდღეობა არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომელსაც საზღვრების გახსნით ჩვენ აუცილებლად მივახდებით. ძალიან დეტალურად რომ ვისაუბრებ. Da, დაგისვამ შეკითხვას და გააგრძელებ. თქვენ რა სამუშაოებაა გასატარებელი ახლა პირველ რიგში იმისათვის, რომ ხელშეკრულების წარმატებული რატიფიცირება და იმპლემენტაცია მოხდეს? ძალიან ბევრი საქმეა. მე მხოლოდ ჩემი სფეროთ შემოვიფარგლები და თქვენ მიხვდებით რამხელა მასშტაბთან გვაქვს საქმე. ჩვენ იუსტიციის სამინისტროში უკვე ამ თვეში ვქმნით ევროკავშირის სამართლის დეპარტამენტს, რომელიც იმუშავებს ჩვენი კანონმდებლობის მომდევნო გარდაქმნაზე, იმისთვის რომ ეს კანონმდებლობა იყოს მთლიანად თავსებადი ევროკავშირის სივრცეში არსებულ ნორმებთან და დირექტივები იქნება ეს თუ სხვა აქტები. რადგან როდესაც ჩვენ გავხსნით საზღვრებს ევროკავშირის ქვეყნებთან, ჩვენს ახალგაზრდებს შეეძლებათ უვიზოდ წავიდნენ, დაისვენონ, ან ისწავლონ, ჩვენს ბიზნესმენებს შეეძლებათ პრობლემოთ თავისუფლად გაიტანონ, სერვისი იქნება მათი პროდუქტი თუ სხვა რამ ინდუსტრიული ნაწარმი. ეს რომ მოხდეს, ამისთვის საჭიროა ისეთივე საკანონმდებლო ბაზა, რომელიც არის ევროპულ ქვეყნებში და რომელიც არის თავსებადი იქაუ წესებთან, იქაუ სივრცესთან. ამას სჭირდება მომდევნო მუშაობა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბოლო 18 თვის მანძილზე მართლაც ტიტანური შრომა გავწიეთ. ეს დეპარტამენტი იმუშავებს სწორედ ამაზე, რომ ჩვენი კანონმდებლობა დაუახლოვდეს იმათ კანონმდებლობას. პირველი, რაც ყველაზე რეალისტურია და მე ეს ახალგაზრდების მაგივრად მიხარია და მე ვიცი, რომ მათ ჩემზე უფრო უხარიათ, ის არის შემდეგი, რომ ვიზა ლიბერალიზაცია
ჩვენ უკვე გვაქვს მოლოდინი და მე ყველა ძალას ვიღონებ როგორც იუსტიციის მინისტრი რომ ეს მოხდეს რომ გაისათ უკვე ჩვენ მოლდოვას ბედი გავიზიაროთ მოლდოველებს თქვენ იცით რომ უვიზოთ შეუძლიათ ევროკავშირის ქვეყნებში მგზავრობა და პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი მე ვიცი ეს რამდენად მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მე როდესაც ახალგაზრდა ვიყავი მიწევდა რიგში დგომა იმისთვის რომ უბრალოდ ევროპაში ასე თქვა ცხვირი შემეყო ეს კულტურა მთავრდება ჩვენ ხდებით ევროპული ასე თქვა სამართლებრივი სივრცის ნაწილი და ჩვენი ახალგაზრდებისთვის განათლების მიღება მოგზაურობა და ასე თქვა საკუთარი ახალგაზრდული ცნობის წადილის თუ ცნობის მოყარეობის დაკმაყოფილება იქნება გაცილებით უფრო ადვილი ვიდრე ეს ჩვენი თაობისთვის იყო ჩვენ ვიშრომებთ იმისთვის რომ სექტემბერში უკვე ვიზა ლიბერალიზაციის პირველი ფაზა რომელიც წარმატებით დახურეთ ევროკავშირის სტრუქტურებმა დაამტკიცონ გაიხსნება მეორე ფაზა რომელიც მომდევნო რეფორმებს გულისხმობს და ჩვენ ყველა ძალას ვიღავენთ ხო შორის ამ დეპარტამენტის მეშვეობით რომ მომავალ წელს ეს ფაზაც დაიხუროს და როგორც გითხარით ჩვენ გავხდეთ მოლდოვეთის ასე ვთქვათ თანასწორი და უვიზოთ ვიაროთ უკვე ევროკავშირის ქვეყნებში ამას მოყვება ის დიდი რეფორმები ეკონომიკის სფეროში რომელსაც გიორგი კვირიკაშვილი უდგას სათავეში და რომელსაც თქვენ დეტალები უკვე აუხსენეთ ჩვენს მომსვენელებს რამდენიმე წუთის წინ. ეს თემა ყოველთვის აქტუალური რჩება ჩვენ შემთხვევაში რუსეთის მხრიდან თუ მოელით ამ ფონზე ქართულებებს როგორც ეკონომიკური ასევე პოლიტიკური კუთხით. თქვენ იცით რომ სერგეი ლავროვმა განაცხადა დღეს რომ კრემლი მზად არის კონსულტაციებისთვის მათ შორის საქართველოსთან, თუმცა მოსკოვი ხელმძღვანელებს მხოლოდ საკუთარი ინტერესების დაცვით. ყველა ქვეყანა თუ კი ის არის სუვერენული და უნდა რომ იყოს ძლიერი საერთაშორისო ასპარეზზე მიუხედავად იმისა რომ ზოგი ძლიერი ასე ეს მის და ზოგი ისე ხელმძღვანელობს რა თქმა უნდა საკუთარ ინტერესებით ჩვენ საქართველო ქართველი ხალხი და მისი ხელისუფლება ხელმძღვანელობთ ჩვენი ინტერესებით ჩვენი ინტერესი არის ევროპული გზა და ჩვენი ინტერესი არის რეფორმების გაგრძელება და ჩვენი მთავარი ინტერესი არის კიდევ უფრო მეტი თავისუფალი ინდივიდი თავისუფალი საქართველო და თავისუფალი ადამიანები ამ ქვეყანაში ჩვენ ვერ ვიქნებით ვერასოდეს დამონებული საზოგადოება და ეს გუშინ კი არ დავამტკიცეთ არამედ საუკუნეების მანძილზე და ამას ჩვენი მრავალი თაობა შეეწირა ზოგი მორალურად ზოგი სისხლით ამიტომაც იყო გუშინდელი დღე ძალიან დიდი მწერვალი წარმატების თუმცა დასაწყისი დიდი წარმატებისა როდესაც ჩვენი მე ერთი თითქოს ერთი ხელმოწერით ბევრი გაწამებული თაობის საქმე ამ ეტაპზე მივიყვანეთ ბოლომდე ჩვენ ვიბრძოლებთ არა ტანკებით როგორც ამას ვთქვათ ზოგიერთი სტილობს წარმოაჩინოს ეს არ არის ჩვენი მუშაობის სტილი არამედ გონებით რეფორმებით და თავისუფლების უზრუნველყოფით ამ ქვეყანაში რადგან ყველა მეზობელმა მათ შორის ჩრდილოელმა გადაწყვიტოს რომ ჩვენ გვესაუბროს და არ გვეომოს აქედან გამომდინარე მე არ მიკურს რომ რუსეთი აპირებს თავის ინტერესებით ხელმძღვანელოს ამაში გასაკვირი არაფერია მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესი და ეს მე ბევრჯერ ახსენე რაც არის ინტერესი ინტერესი არის თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველო და ისეთი ხელმოწერა როგორიც გუშინ შედგა არის საფუძველთა საფუძველი და ერთი ძალიან დიდი ქვა ჩვენი თავისუფლების სამუდამოდ უზრუნველყოფის საქმეში ჩვენ ვართ ის ხელისუფლება რომელიც მომდევნო ხელისუფლებებს ახალგაზრდა თაობას ჯერა დაუტოვებს უკეთეს მომავალს ვიდრე სამწუხაროდ ჩვენ წინა თაობებმა დაგვიტოვეს ალბათონთია ვინაიდან რუსეთს შევეხეთ აუცილებლად ბოლოს მინდა გითხოთ სტრასბურგის სასამართლოში 3 ივლისისთვის ჩანიშნულ პროცესზე სადაც 2006 წელს რუსეთიდან ეთნიკურ ნიადაგზე ქართველთა მასობრივი დეპორტაციის საქმეს განიხილავენ როგორია თქვენი მოლოდინი მოუწევს თუ არა რუსეთს საქართველოსთვის კომპენსაციის გადახდა ჩვენ 3 ივლისს ვართ მხარეები საქართველოს და რუსეთის მიწვეული სტრასბურგის სასამართლოს წინაშე, დიდი პალატის წინაშე, რათა სტრასბურგის სასამართლოს დიდმა პალატამ გამოგვიცხადოს გადაწყვეტილება თუგნებავთ განაჩენი, რომელიც მან გამოიტანა 2006 წელს საქართველოს მიერ შეტანილ საჩივარზე. ეს არის თქვენ გახსოვთ პირველი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოთა შორის პირველი საქმე, რომელიც საქართველოს შეიტანა რუსეთის წინააღმდეგ, როდესაც ჩვენი თანამემამულე ქართველები კოლექტიურად მასიურად გამოაძევეს ყველანაირი ადამიანის უფლებების დარღვევებით რუსეთიდან. ამ საჩივარს მე რო სტრასბურგის სასამართლოში მუშაობდი, როდესაც ეს საჩივარი შემოიტანა მაშინ კონსტანტინე კორკელიამ, ეს გახლდათ იუსტიციის მინისტრის მოადგილე და ძალიან ბევრი იდეა ფიქსის მიუხედავად მე მინდა ცალსახად თქვა, რომ ჩემი წინამორბედი არ არის ამ საჩივრის ავტორი და ის ცრუ ასე ვთქვათ თებათა ქება საკუთარი თავისა, რომელიც
ჩვენი წინამორბედი ხელისუფლების წევრებისგან ისმის მეჩვენება, რომ ბავშვობანა თავარი არის ქვეყნის ინტერესი. 3 ივლისს მე გამოცხადდები როგორც მხარე საქართველოს წარმომადგენელი სტრასბურგის მოსამართლეების წინაშე და მოვისმენ გადაწყვეტილებას, რომელიც ამ საქმეზე მათ გამოიტანეს. მე ვარ რა თქმა უნდა ოპტიმისტი, მჯერა რომ სტრასბურგის სასამართლო იქნება რა თქმა უნდა პირუთხნელი, იქნება დამოუკიდებელ პირობებში მიღებული და რომ ის იქნება სამართლიანი. სამართლიანობა ამ გადაწყვეტილებას ის და კი ნიშნავს იმას, რომ საქართველო უნდა დარჩეს გამარჯვებული, რადგან ჩვენ ყველას გვახსოვს თუ რა პირობებში და როგორ დამამცირებელ პირობებში ჩვენი არაერთი თანამემამულე გამოაძევეს რუსეთის ტერიტორიიდან. და ბოლოს ვიტყვი იმასაც, რომ 3 ივლისს, როდესაც საქართველო ამ გადაწყვეტილებას მოისმენს, ეს იქნება ქართველი ხალხის და იმ მომჩივნების გამარჯვება, რომლებიც მაშინ მსხვერპლნი გახდნენ რუსეთის და ეს არ იქნება რომელიმე თავრობის ან რომელიმე კონკრეტული პირის გამარჯვება. ერთ ვიტყვი მხოლოდ, მას მერე რაც მე ვიქენი დანიშნული იუსტიციის მინისტრად, არაერთი სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ქმედებები იქნა განხორციელებული იმისთვის, რომ ეს საჩივარი მე უკან გამეტანა, მაგრამ ეს საჩივარი მივიდა ბოლომდე და 3 ივლისს მე მოვისმენ ქართველების სახელით ამ გადაწყვეტილებას, ჩამოვიტან მას თბილისში და მთელ საქართველოს გავაცნობთ თუ რა სიტყვის სტრასბურგის სასამართლო ამ დავაზე. მე წარმატებას გისურვებთ თქვენ როგორც საქართველოს წარმომადგენელს სტრასბურგში. დიდი მადლობა, თია წულ.